გავგრუნდით. ხალხ მრავლობით. და სასურველის სტუმრებით. ილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა ანსამბლე ალილო ჩვენთან მაგამ არ დამეზარება და ჩამოთვლა. რა თქმა უნდა. კვარტეტი ალილო და არ დამეზარება 4-ვეს ჩამოთვლა. ბექა ჩხაიძე, ლაშა გვონტი, სასო აბრამიძე, გია დავითიანი და აბაშიძე ბოდიში. და კომპოზიტორი მარინა გოჩიტაშვილი. თქვენი გვარი ხო სწორად? ყველაფერი შემეშალ, მაგრამ პროგატივა გვარების შესლა. როგორ ახარ? კარგად, ხერ უნდა დაიტანო. სიმამი ხას ფათაშორის ეგყარი და ამიტომ შემეშალ. აჰა. აი. აი. შენ ფეხბურთის მატჩი ხო არ გონია? არა, ეგ წინა ცხოვრებაში იყო სოსოზმა. ეთყობა, სახელის გატეხვას, მაინცდამის გატეხვაჯობია. აჰა. ალბათ ხე როგორ ხარ და რა შვები? ჩვენ მოვიმატეთ 10 კილო. ძალიან დაღლილები ვართ. მოიწუები მე 6. ხომ მე არ შენათი. ძალიან დაღლილები ვართ, მაგრამ სასიამოვნო დაღლა რაღაცნაირად ისე. საახალწლო. კი, საახალწლო. ახალწელს შევხვდით ფუნიკულიორზე და ულამაზესი ხედი იყო 12 საათზე გამოვედით აივანზე და ამდენი მაშხალა საერთოდ ოფლიოში არსად არ არამგონია რომ შეგნა. არაღაცა ტიპები მაშხალებს ისვრიან, ოფლიოში არამგონია ვინმე. ერთი დუბაიში იყო, როგორი ცოტა მე. ერთი სიდნეიში იყო და მერე ჩვენ. არა, დუბაიში იქ ოფიციალურად ისვრიან და მე ვიცი სახლიდან ტიპები რო ისვრიან. ანუ პატარ-პატარა ისინი. ხო, პატარ-პატარა საოცრება, მე ტელეფონში მაქვს და გაჩვენებთ თუ გინდათ. გაუცილებელი საოცრება. საკმაოდ ტყუია წამოიც არის. გამარაგებული. კი და ალბათ ძალიან დატვირთული სამუშაო რეჟიმიც იყო, ხო? გარდა იმისა, რომ ჩვენ ქონდა 4 კონცერტი 31-ში, 4 ადგილას ვიყავით და მე კიდე მეემატა 8 ადგილას ვიყავით მე და ძალიან დაგვიარეთ. ძალიან ვიარეთ. შობას ვიყავით კიდე ლოპოტაზე და ძალიან ბევრი კონცერტები ქონდა და ჭუაზე არ ვართ, ისეთ დაღლილები ვართ. ეხლა დასვენება გვინდა რა. ნამდვილად ფიქრობდა ჩვენ დასვენებაზე სადმე შარმანში. აი მე ჩვენ ვცდილობთ მაგას რამდენი ხანია ჩვენ დასვენებაზე რო ვიფიქრო, ერთად რო წავიდეთ საერთოდ არ ვარ წინამდე. ტურისტული. მოდით აქ, მოდით. გასიამოვნეთ არ მოგაწყენთ. კარგი, რომ დავბუნდეთ მიწაზე და რეალობაში. რა ხდება თქვენ შემოქმედებაში ზოგადად? სიახლეები ჩვენ ძალიან ბევრ ახალ სიმღერას წერთ. კალბატონ მარინა სიმღერებს რა თქმა უნდა ხა დღეს რაც შესრულდება, ამას გარდა კიდე ბევრი ახალი სიმღერა არის. მაისში დაგეგმილია დიდი კონცერტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ზეგ მე მიმემგზავრები დავით არჩვაძესთან ერთად და იქ მოლაპარაკებები გვექნება და მაისში წავალთ ამერიკის შეერთებულ დიდი პროგრამით. უდა გადავრიოთ ამერიკელები და მიქაური ქართველები ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან ბევრი მეგობარი ყავს იქ ჩვენ და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. და არა და ემიგრანტების სპექტაკლებს ამოვნებთ და მონატრეები არიან მაგ. ყველაფერი ისიან. აქ ჩვენ მეტი ისიან იქ რა აქ რა. ხო, აი პირველად ბატონ მურმანჯინორიასთან ერთად წავედი და რო წავედით მე რეგია და მიშაც იყვნენ. რო წავედით, ფიქრობთ ახლა ვინ გიცნობს კაცო, ვინ გიყურებს საერთოდ და ფესვები რომ თავდება კინო ხო იცით და ხვდებიან და ისე დაგხვდნენ საოცარი სიტყვის ისე. თანკაში შეგზნება იქნება ალბათ. კი, წარმოიდგინეთ ხა არიან ადამიანები რომლებიც 20 წელია საქართველოსში არ ყოფილან. 20 წელი ხა საქართველოსში რო არ იქნება, წარმოიდგინე როგორ დაგხვდება და სასტუმროსთან დგანან ესე მანქანებით რა გელოდებიან საწაგი ყანონ და ზოგს მანჰეტენზე მიყავარ ზოგს და როგორი პატი ვიქცე. ხო და რო ვეუბნები რომ წადი არ მინდა, რატო უნდა იდგეს ხა 24 საათი მანქანით სასტუმროსთან ხო წადი და ისე. ბიჭო, ორი თვე გელოდებითო, გეუბნება და 20 წელია საქართველოს არ ყოფილი და მეუბნები წადიო, სადაც წავიდეო და რაღაც ესეც ციტფო და დიდი სიყვარული არა. მოგეთ მოკითხვა. მოკითხვა? მალე გნახავთ ხო ესე? მე მოგივიცავთ. კიდევ ერთხელ თქვენ შეთასრულეთ საქართველოს და საჯუქრებით მოვედი დღეს თქვენთან, ეს ჩემი პირველი ადგილი გამოვიდა და ეს ყველას. მადლობა. ჩამოირიგეთ. ჩამოირიგეთ. ისიამონებ ძალიან, იმიტომ რომ ეხა რასაც მოისმენთ ლაშას სიმღერით დატკვებით. ალილო სიმღერის დათქმებით და ყველა ცნობილი შემსრულებლის. კარგი, ჩამოვთვლი მაშინ მაია ბარათაშვილი, ბესო კალანდაძე, თეატრალური კვარტეტიც, ხო? თუ ვარცხდებია. თამრიკო ჭეხონელიძე, თემურ ყვითელაშვილი. დიახ და კვარტეტი ფორტე არის კიდევ ბუკლეტში ჩანს ახლა მეორე მხარეც არის და კარგი, მაშინ გავხსნი, რა ხან ჩემია გავხსნი. ჭრიჭინებს.
არქსიმონე ეს როდი შეიძლება ტიტინები გამოვიდა რამდენიმე თვის წინ რაღაც არასეზონურ პერიოდში ზაფხულის პერიოდი იყო მაშინ ნუ მე რაღაც სხვა ესეთი მოგახსენებათ როგორი პერიოდები ხონდა საქართველოს უფრო სხვა საკითხზე იყო ხალხი გადართული და მაგრამ არ გვინდა ხა ჩვენი საკითხი დროულია ამიტომ დროულია რაღაც სასიამოვნო ეტაპი იწყება ხა ჩემ შემოქმედებაში უკვე ერთი შემოქმედებითი კონცერტიც მქონდა ნუ ალბომის პრეზენტაციაც იყო რა თქმა უნდა და კიდევ ხა დღეს სიურპრიზის სახით მინდა ვთქვა ხა ჩემი მოგლით აქედან გაიგებს რომ ქორწინების 12 წლის თათან დაკავშირებით მინდა ახლა შემოქმედებითი კონცერტი დავამთხრიო კიდე. ნუ ძალიან საინტერესოა. გილოცავ. თქვენი მეუღლე ახლა აქედან გაიგებს? დიახ. სიურპრიზის სახით იქნება. ისე რომ აი მას მე მგონი მოვასწრებ, რომ თებერვლის თვეში მინდა რომ მოესწროს თებერვლის ანუ ესე იგი ზუსტად აი ხა ზეკ ორ დღეში, ლაშა მიემგზავრება, მაგრამ ორ დღეში გაგვიხდება 12 წლის თავი ასე ვთქვათ სამოქალაქო წესით და მე ჯერ წერა კონტა 20 თებერვალს და კარგი იქნება თუ ამ პერიოდში ჩავედები. ალბათ მოვასწრებ. თქვენ რა თქმა უნდა ყოველას დაგპატიჟებთ. დიდი მადლობა. არ მეტყობებს გესურვებთ შემოქმედებაშიც და ხანგძლივ ცხოვრებაშიც მეუღლესთან ერთად. გაიხარეთ. აა კარგი და ზოგადად რას ითვლის თქვათ აი თუნდაც პარტნიორის შემთხვევაში ხალხი მაინც რამდენს იმყარას ასრულებთ ან როგორი მოკეთ როგორი შემოქმედებითი კავშირი გაქვთ? დიახ. კი, ბატონო. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. სხვათა შორის მე მინდა აღნიშნო რომ მარინა სიმღერები გამორჩევა ძალიან მელოდიურობით და ეს არის ძირითადი მომენტი ისი რომ ხალხმა აიტაცა და მოეწონა ეს ყველაფერი შენთვის გინდა მინდა ეს რადიოში ძალიან ხშირად გადის და ძალიან ბევრი ხოს სხვათა შორის SMS-ებით ეს სიმღერა მოისმინა. ეს იმას ნიშნავს, რომ სიმღერა უკვე პოპულარულია. აი ლაშას შესრულებით გადასარევის სიმღერა ისიც პოპულარული გახდა. ანუ საახალწლო შევასრულეთ სხვა ხალხის შემოქმედება. ო, სიმღერა კარგი იყო, თანამედროვე ინტერპრეტაცია. მოისმინოთ მაშინ. კი, კი. კი ბატონო. მოისმინოთ, ჯერ მე მგონი ჯობია ცოტა ლირიული სიმღერა. კი ბატონო, როგორც გადაგეთ. კი ბატონო. ო, რა ვიცი, ხა ლირიული ყველაფერი შეძლოს გინდა თუ ჯეროს არა ჯერ არის არ გინდა სხვათა შორის გია ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმიტომ რომ საქსაფონის პარტიას ასრულებს გიორგი და შეიძლება მე დავამატებ რომ ეს სიმღერა შეიქმნა ჩემი მეგობრის გელა ჩადუნელის ლექსზე და დიდი მადლობა მინდა ასეთი შესანიშნავი ლექსის მოწოდებისთვის მას მადლობა უთხრა და ყველაფერი საერთოდ თანამდგომის ყველაფერი შეფის გინდა. სწრაფად გასულა ცხოვრება ჩვენი. გაშიშლებულა ირგული ხოლმე ნუ თუ დამტოვე ნუ თუ წახები და ჩემთან მხოლოდ იქრებში რჩები წარსული შედი თვალები war kharazliye damenavi men mogonebs vatsotskhlefis ar shenze fikerebs araevalebi tsarsuli ცოცხლები
ძალიან თბილი სიმღერა ეს და ძალიან კარგი. ი ნამდვილად და ჩვენს თბილ სტუდიას მოუხდა. სასიამოვნო რომ ესე აღიქოთ. არა თანაც აი აქ მოსულო ხოლმე რა. კონკრეტზე როუსვენ ან ისე ის აქ როუსვენს უცხანაერი ოჯახში. ზონიტურად ის არის ხო რა. ოჯახში სოს ყველაფერი შემთთვის გინდა მაინც ამ ოჯახში. როგორი თემატური სიმღერებია. როგორი თქვენს რა რა შენზე რა გვარი თქვენს თავიდან აბრამიძე აბრამიძე სოსო აბრამიძე სიმღერით ყველაფერი შენთვის გინდა მაი ეს იყო ეს კარგი როგახახე მაგრამ მაი მე ვიცი ვინც იყო და ეთერს გარეთ მომელაპარაკები ვინც იყო მაგრამ ბედობა არის დღე მე ყი არ უნდა რეულედობა ხო დავებედეთ რატოა ეს 4 ბედობა საერთოდ 4 ბედობა 4 ხო 1 ანაობა 2 ხო ნუ რა არის ჩვენ კიდე ორი ახალი წელი გვინდა რა ჩვენ საახალწო გადაცემას გარდენიდან არ უყურეთ ეთქო იქ ყავდა კომპეტენტური ადამიანი თქვა რა სუ ახალი წელია თურმე ყოველ თვე და მთელი წლის განმავლობაში მაგანწობით უნდა იყოს რა ჩვენ აღნიშნოთ ყველაფერს და 10 წელი ახალი ეს ჩვენ არ შეხოდრივართ სახლში. მეინატრება ის დრო რომ მეინატრება ბავშვობა. აი ზუსტად ჩემთვის ბავშვობაში იყო ეს ბოლოს ბავშვობაში შევხვდი ახლა. მე პირველად შევხვდი წელს გარეთ კონცერტზე ახალ წელს. პირველად სულ სახლში სულ ხო და მანამდე კიდე მუშაობდი მე მეფრულობის ფაბრიკაში და ძმაკაცები რომ მილეკავდნენ რომ პურმალილია მზადოთ და ეხა ცოცხალ არსებასთან რო გაქვს საქმე ხო იცი კარასეობს არც აღდგომა არც ახალი წელი არც ბედობა არც არაფერი სუსამსახურში ხარ ერთხელ დამირეკეს სადახარო სამსახურში ვარ მეთქი რა იყო წამოდე არა ვერ წამოვალ მეთქი და მილეკავე კიდე აღდგომას და სადახარ ეხლა გიუშო მოდიო მალე უკვე ხსნილიო დავჯდეთ თუ კაი პურმალილიო რაღაც მე უთხარი სამსახურში ვარ მე. იაღობელი ხარ. რას უსამსახურში ხარ? არ გამოდის ხანაირად მეთქი. იყო ესეც წლები. ხანაირად არ გამოვა, კიდევ რო არ გვიმღეროთ. ყველაფერი? მაც ესე მგონია. ყველაფერი ჩვენთვის გვინდა, არ გვინდა. ახალი წელი 2 2 2. გვინდა ხა ყველაფერი. ხო, დავე სიამოვნებით მოგისმენთ. სად არის? მიკროფონი. აი, ამჯერად კვარტეტის შესრულებით. ბა? ეს სიმღერა სპეციალურად დაიწერა კვარტეტისთვის. ეს სიმღერა სპეციალურად დაიწერა ჩემთვის. ყველასთვის მე გამარტო შეფის არა. არა, და ბექა. 4-ვესთვის, 5-ვესთვის უფრო სწორად და საერთოდ. აუ ძა ლამის ფიქრმა გადამრიო შენს ბანჯრის წინ ხამესო ათევრო მამ დარდამა არ დამლიო და გიმღერის სიყვარულის ცეცხლის ალით გამთვარიო ყველაფერი შენთვის ვინდა მე ამ ქვეყანა გადამრიო შენ კი ჩუმა და ჩამიარე რა ხარასე ამაყიო მე გიმღერი სიყვარულის ცეცხლის ალით დამწვარიო ყველაფერი შენთვის ვინდა მე ამ ქვეყანა Yeah.
ფეხით მინდა ისე ვისიამოვნე. და თქვენი გადაცემის მისცემს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი მაყურებლისთვის, რაც მთავარია, კიდევ ერთხელ გილოცავ. გაიხარეთ ხალხო. მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, რომ მით უმეტეს კვარტეტი ალიბო შესრულებით ეს გაჰიტდება, თუ უკვე არ გაჰიტებულა. არის გაჰიტებული. და იქნება ეს გაჰიტებულია უკვე. გილოცავთ კიდევ ერთხელ. Raval jamier varalom raval jamier raval jamier varalom raval jamier maraval jamier raval jamier raval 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 jamier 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 Rava Jamier, Rava Jamier, Rava Jamier, Rava Jamier, Rava Jamier, Rava Jamier, Marava Jamier, Marava Jamier, Rava Jamier, ორმაგად უფრო კარგი იყო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. ძალიან ძალიან ბევრ კაც სიმღერას ამ წელს. აბა ველოდებით წარმოთეს ვისურვებთ და მადლობა. დავეჭე. ხო, ლავდა. ჩვენ კი გპირდებით არანაკლებ მუსიკალურ, არანაკლებ საინტერესო და საჭირო გადაცემებს ხვალიდან როგორც ყოველთვის. რეკლამა.